ასე მომატვლეზე ასეთი მან ისინი მოიტანეს ას. სამეწელია და ვერ მივაგენი სიმართლის ყვალს. ედა ჩემ ჩაბარებინეს 20 წლის ბინა. რომელიდან 2012-ში მერიის ხალხი იყო, მთხოვეს ყველამ ერთი თვე გაცალიეთო, სანამო მოლაშხია არ მოვაო. ხოდა მოლაშხია ჩამოვიდა, მაგრამ მოლაშიამ ჩემი საქმე არ არისო, ასე გადმომცეს მე, რომ ჩემი საქმე არ არისო, თვითონ საბუთებს ყველაფერს მოლაშხი აწერდა, არ არის ჩემი საქმეო და ასე იმასნეს, ერთი თვე კი არა, უკვე 40 დღე იქნება, რომ გასულია თითქმის. 28-ში ვიღავით. ხოდა ასე მიაქვენ დრო. დაკანონებაზე რა შეიძლება? დაკანონებაზე დაკანონეთ, მაგრამ ხაზველები არ ხაზავენ, იმიტომ თუ არასტორი არის. შეპირებული ვარ იმ კარის ხელმეორედ გამოცვლას და კი ბატონო, იმ კარს მე დაუკიდებ. დანარჩენი მე სხვა არაფერი არ დამოვალებ, მე რაც დამოვალებ, უფრო მეტი გავუკეთებ, თორემ ნაკლები არ გამიკეთებია მაგალ ბატონის. ჩვენ საბუთები გვაქვს. აი. ვერაფერს ვერ გაგვსაბუთებს. კი მას მარა რა გინდა? იმათია ხალხი. მე ვერაფერს ვერ გაგვსაბუთებს. ვიცი მე ვიყარი ონასაც. ვიყარი, ვიყარი. ძალიან სამწუხარო ფაქტია, რომ ასეთი ინვალიდი ქალბატონი მოხუცი ხანში შესული არ აქვს თავშესაფარი. ხო რაც ნახე პირველად შეძრული ვარ მე ამ ფაქტით თვითონ. როგორც გავერკვიეს, იყო შარშან, იგივე ფაქტი, როცა ესეც ქალბატონია, რომელიც გამგეობის წინში მშილობდა. და ჩვენ გვეგონა, რომ დაკმაყოფილებული იყვნენ ესე ფართობით. მაგრამ როგორც ნახეთ, აქ საცხოვრებელი პირობები არ არის. რომ შევეცდებით. შევეცდებით კი არა, გავერკვევი ამ საკითხში და ალბათ გადავჭრა